დღევანდელ ბრიფინგი შეეხება საქართველოს ეროვნული ვალუტის გაუფასურებას. მოგეხსენებათ, კურსი მნიშვნელოვნად შეიცვალა და შეადგინა უკვე 1.82 მილიარდი პუნქტი. ამის მიზეზი არის მთავრობის გაუაზრებელი და არასწორი პოლიტიკა, პრობლემებია უცხოური ვალუტის ქვეყანაში შემოდინების პრაქტიკულად ყველა წყაროსთან მიმართებაში. ბოლო სამი თვეა სახეზე არის ექსპორტის კლება და მოგეხსენებათ, რომ ექსპორტი არის ერთ-ერთი წყარო უცხოური ვალუტის. ასევე სახეზე არის კლება პირდაპირ უცხოური ინვესტიციების. მესამე კვარტალში არ გამოქვეყნებულა, მაგრამ პირველი ორი კვარტლის მონაცემები ძალიან შემაშფოთებელია. პრობლემებია ფულად გზავნილების მიღების თვალსაზრისითაც. თუ ავიღებთ წმინდა ფულად გზავნილებს, ანუ ჩარიცხვებს გამოვაკლებთ, გადარიცხვებს, ნახავთ, რომ პრაქტიკულად ფულად გზავნილების მოცულობა არ იზრდება. მთავრობა ვერ ითვისებს გრძელვადიან, შეღავათიან საინვესტიციო კრედიტებს, რომლებიც ასევე ერთ-ერთი წყარო არის უცხოური ვალუტის, ისევე როგორც მთავრობა ვერ ითვისებს ბიუჯეტის მხარდამჭერ სესხებს. ანუ მთავრობა სულს ვალის აღება, მაგრამ ვერ იღებს ამ ვალს ბევრი მიზეზების გამო. პირველ რიგში ეს არის არაკომპეტენტურობა. პრობლემებია სახელმწიფო ხაზიდან ხარჯების გაწევასთან მიმართებაში, ისევე როგორც შარშან წელსაც მთავრობას ბოლო კვარტალში უწევს მნიშვნელოვნად დიდი თანხების გამოშვება ხაზინიდან, იმისათვის რომ ბიუჯეტი მეტნაკლებად მაინც შეასრულოს, რაც ასევე ნეგატიურად აისახება ლარის კურსზე. ლარის გაუფასურება პირველ რიგში ცხადია ზიანს აყენებს იმ ადამიანებს, საქართველოს იმ მოქალაქეებს, რომელთაც აქვს ფიქსირებული შემოსავალი ლარში ყოველთვიურად, რადგან მათი მწყიდველუნარიანობა მცირდება. ეს ცხადია განსაკუთრებით ძიმეთ აისახება პენსიონერებზე ჩვენი ქვეყნის. ასევე დაზარალდებიან ცხადია ის მოქალაქეები, რომლებთაც აქვთ სესხები აღებული უცხოურ ვალუტაში, დოლარში, რადგან მათ ყოველთვიურად მეტი თანხის მიტანა და გადახდა მოუწევთ ბანკში. და სავარაუდოდ ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც ასევე თავს იჩენს უახლეს მომავალში, არის ის, რომ გაძვირდება იმპორტი, რაც ნიშნავს, რომ ფასები სავარაუდოდ გაიზრდება როგორც სურსათზე, ისე მედიკამენტებზე. დიდი მადლობა. ეკონომიკაში ცოტა სხვა ტიპის ბევრ პრობლემას.